2023 წლის 26 თებერვალი. ზუგდიდში, სოფელ ინგირში, რესტორან სამეფოში, 13 საათზე გამართება კენგრისა და ლეღვის პლანტაციების მფლობელთა შეხვედრა. თემა: საქართველოს სოფლის მეურნეობის მწარმოებელთა ასოციაციის შექმნა ევროკავშირისა და სხვა ქვეყნების ბაზრებზე გასვლის მიზნით. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად დაგვიკავშირდით 593-98-77. შეხვედრაში მონაწილეობა უკვე დაადასტურა ადგილობრივი რეგიონებიდან 25 მწარმოებელმა. კენგრის პლანტაციების მფლობელ პირებს ვიწვევთ ამ შეხვედრაზე.